ეს არის განმარტება, რასაც დაიწერა ჩემ მიმართ. ანუ რა? ოკეი. ხან გარემოვიდა გადავიდა. ამ გარემოში დაიწერა ჩემ მიმართ დანის ფლოგის გამო ჯარიმა. სადაც მითითებულია, რომ არსებობდა იმის საფრთხე, რომ დანა გამოყენებული ყოფილიყო საკუთარიან სხვისი ჯანმრთელობის ან სიცოცხლის დაზიანების მიზნით. მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში შეუძლებელი იყო ეს მომხდარიყო, იმიტომ რომ ყველაზე მარტივად არის, რომ ჩემი გარდა თითქმის არავინ არ არის. ეს განუმარტე, რომ რამის თვითავი წამოსული, უნდა გადავადგენებული ვიყავი ტალაწყურის მიმართულებით, რა დროსთან გამეკეს და ერთკვირაში შესაძლებელი ოფროუდ რალის მარშრუტი და უსაფრთხოების ძირით თანდათან წამოღებული დასაკეციდან ასე პატარა ზომის. არ მარტო უსაფრთხოების პრაქტიკული ნივთი არის დანა, ისე როგორც ვთქვა, არის ტურბინტი, ანუ ეს არის ჩემთვის ინსტრუმენტი და არა მაინც დაზიანებისთვის მიმართული იარაღი. და შესაბამისად ვთვლი, რომ აღნიშნული პუნქტი, რომ ეს ინსტრუმენტი საფრთხეს უქმნიდა ჩემს ან სხვის ჯანმრთელობას ან სიცოცხლეს, არის არგუმენტაციას მოკლებული და ამ გარემოებაში, როცა თან ის აუხსენიო ქალაქში ჩანდაშვილი და მარტო ის ნომერ ყოფილიყო ჩემთვის საჭიროების შემთხვევაში. ამ გარემოში, როცა ჩემი და გველების გარდა პრინციპში როგორც წესი აქ არავინ არ არის, ვთვლი, რომ მიზან შეუწანელია და არათანაბარ ზომიერი არის ეს საშველი, რაც უნდა მივიღო მისის, რომ ჩემი უსაფრთხოებისა პრაქტიკულობის გამო თან წამოვიღე პატარა ზომის ასაკეცი დანა.